მარცხენა მოძრობა რამდენიმე ახსენეთ და ამაზე კომენტარებთან ერთად გავიკეთებიათ, ძალიან ბევრჯერ გავცალდა ინფორმაცია, რომ პარტიიდან წამოსული 4 დეპუტატი კუბლაშვილი, ხაჩიძე, იყო თქვენს მიერ დაფინანსებული, უბრალოდ მათ დაპირდებით დაფინანსება, თუმცა მათ ვერ შეძლეს. ესე დაიწერა, ესე დაიწერა. ძალიან ბევრჯერ დაიწერა, რომ თქვენ დაპირდებით ამ ადამიანებს დაფინანსება, იმ შემთხვევაში თუ ისინი მოახერხებენ პარტიის დაშლას, რაც ვერ მოახერხებენ, ხოლმე 4 ადამიანი წამოდა და დაფინანსება წარმეთით, შეფუთა კიდევაც სტატია სათავე პივანიშვილმა ნაციონალურ გადააგდო ბჭყალებში. თუნდაც რაღაც ახლა ერთი ნაწილი იგონებს, რომ შეპიდა, მერე მე იგივე ხალხი ამბობს, რომ გადააგდო. არც ერთია, არც პირველი ნაწილი სორი და არც მეორე არასორი და ზოგადად თუ გაინტერესებს ჩემი შეფასება. Am situații, s-a spus, e pozitiv, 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 მიტომეთ ეს იგივე ძალადობის იდეოლოგიას აგრძელებენ დღეს სიცოცხლეზე დაფუძნებულს. არავითარი პერსპექტივა არ აქვს, ვერაზოს ესენ ხელისუფლებას ვერ დაებრუნებენ, არა იმიტომ, რომ ივანიშვილი ემუქრება ახლა ეს ვაათერის ლუკერიანას. არა. არ არის ქართული ხალხი, ქართული საზოგადოება, საქართველოს მოსახლეობა ისეთი ბრიყვი, როგორც მათ გონიათ. მათ მაგალითზე ჩვენი რა ნახეს და შეიძლება გავგვითოს სხვა საკუთარმა ხელისუფლებამ და ამის ნიმუში იყო იდეალური ერთადერთი კარგი რაც გააკეთეს მათ. Acțiunea este obișnuită, შეიძლება ცუდად მოგვიქცეს საკუთარ ხელისუფლება და ამხრივ ერთადერთი პოზიტივი მათ შეიძლება ჩაითვალოს. Მათ არავითარი პერსპექტივა არ აქვთ, მაგრამ ამ ხალხმა ვერაფერი არ ვიცი, ეს გუნდი ეთქვა ამის საფუძველზე შეიკრა. სიცურეს და ძალადობას, ეხლა მენტალურ ძალადობაზე გადავიდნენ, ვერაფერს ვერ გადაეჩვენენ და ვერც ამბობენ უარს, რომ დაიშალონ რა აკეთონ, ეთქვა სხვა პროფესია და სხვა სწვის გაკეთება არ შეუძლიათ. ამ ხრივ, როდესაც დაგვიანებით, მაგრამ მოახერხეს ამ პიროვნებებმა გამოყო, მე პირადად საჯაროდ ვაცხადებდი. ძალიან პოზიტიურად და მიესალმები ამას. მიესალმები არა იმიტომ, რომ ნაციონალური მოძრაობის ვინმე შეშინია. იქნება კიდევ არჩევნები და ნახავთ, რომ მაგითგან ძირი აღარ დარჩება. ნელ-ნელა არა იმიტომ, რომ ივანიშვილი რამეს მოიმოქმედებს. ხალხმა იცის მაგათი რეალური სახე. მაგათ არავითარი პერსპექტივა არ აქვს. შესაბამისად, როდესაც გააცნობიერეს მათ, რომ სააკაშვილს კი არ უნდა მოემსახურონ, რომელიც მე მაგის აღარც კითხულობ რას ამბობს. აღარც ვაკრიტიკებ, არა აზრი აღარ აქვს მაგას პრინციპში, ნათელაშვილს გადაასწროთ, მეთქი მითქოს. ქვეყანას მოემსახურონ და არერთ კაცს ეს უნდა ვისწავლოთ. არჩევნები და ამ ხალხმა თუ ეს მოახერხეს და გააცნობიერეს, რომ კაცს კი არ უნდა გადაყვნა, საკუთარ ქვეყანაზე უნდა იზრუნონ, რა თქმა უნდა პოზიტიურია და კარგია. არჩევნები მოდის და რამდენად შესაძლებელია ეს გვიან მიმხვდარი დეპუტატების ბრჭყალებში უთხოთ თქვენს სიახლოვეს აღმოჩენას და მიიღოს ბიძინა ივანიშვილის ადამიანი. შეხვედრას აბუთა ხელი ჩამოდო. რა პრობლემაა? მე ბაქრაძეს საგუბში ვიყავი, ყველაზე მეტი მას ვესაუბრი. ბაქრაძეს არსად არ გადმოსულა, არსად არ წასულა ეს კაცი, მაგრამ მე არავიზე არ ვამბობ უარს. მე ყველას ბაქრაძესაც ერთს მოუწოდებდი. დღეს ნებისმიერ ნაციონალურ მოძრაობისებს ყველანი ჩვენი ქვეყნის შვილები არიან, ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ. როგორ შეიძლება ჩვენ რაღაც პარტიული კუთხით დაიხიჩოთ? თანაც იდეოლოგია ხო ჩვენში რო ვთქვათ? არც ნაციონალურ მოძრაობის არ იცის 99% მოსახლეობა. არც ქართული ოცნების. სუპირონებზე აკრული ვარ, ჯერ ჩვენ აქ ვერ მოვედით საუბედროდ, ამაცა თავისი დროის შეიძლება. როგორ შეიძლება, რომ პარტიული ნიშნით ვინმეს ხელი არ ჩამოართო და ვინმეს არ მიესალმა და ვინმეს არ შეხვდა? მე არა მაქვს ეს ამბავი. მე ყველას მოუწოდებდი და მოუწოდებ დღესაც, რომ მათ კეთილინებონდა საკუთარ ქვეყანას და მის მომავალს მომსახურონ. საკუთარ შვილებს, ისინი ჩვენი თანამემამულენი არიან. და მე წინამდები ვიყავი, როდესაც მოვედი ხელისუფლებაში და მამ პარტიული ნიშნით დაყופה არ მსურდა და დღესაც აკავა რომ ნელ-ნელა უნდა დავიწყოთ, მაგრამ ეს ხალხი აკეთებენ თვითონ ყველაფერს, რომ ეს ხაზი არ გაფერფლდეს. ეს გამკეთრი ხაზი გაივლეს, თვითონ ნაციონალური მოძრაობა აკეთებს. დღესაც იგივე ძალადობის თეორია. ნაზონ დერალები, აი და მახრაძემ თქვა კარგი, ზონ ყოფილი ზონდერები დღეს მორალზე ვესაუბრებიან. ეს ხალხი რაც მოხდა 2008-ში, რაც მოხდა და ძირითადად მასა ვინც იყვნენ და ამდენ სისულელები აკეთეს, დღეს დღემდე მთავრობას საყვედურებენ, რომ რაღაცებს არ ვაკეთებთ საოცრებებს. არ აკეთებენ რაღაცებს, არ აკეთებენ საოცრებებს დღეს, რომ როგორ გაბედა რუსეთმა. ეს მათ გააბედინეს, მათი ხელშეწყობით მოხდა ყველაფერი ეს, რაც მოხდა. ამას ახლა ახერხებენ სხვებს გადააბრალონ და ჩემს ახთან აკეთებენ დემონსტრაციებს. Ну, რა ვქნათ? ესეც უნდა ვისაუბროთ. სიტყვის თავისუფლება, რასაც და ადამიანის უფლებები, რაც უნდა იყოს ყველაფრის თავში, და ჩვენ მოვიტანეთ, ნაცვლად მათი ძალადობისა, ისინი ისევ ამით სარგებლობენ და ბოროტად იყენებენ, მაგრამ ჩვენ
ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ყველას ყველაფრის თქმის უფლება კონდეს. Ამბობენ კიდეც და რომ ამბობენ ისევ ნებენ საკუთარ თავს და ისევ აღიზიანებენ საკუთარ საზოგადოებას საკუთარი პოზიციით ამდენი სიცრუე. ამათთან შეგიძლიათ ითანამშრომლოთ ხაჭიძე. მე ყველა ადამიანთან თანახმოვარ თანამშრომლობის ის ვინც პოზიტიური იქნება ჩემი ქვეყნისათვის და ესე უნდა იყოს. მე არვით ამ კითხვაზე რას მას ხო პროზო კომენტარის სახით მაინც გეტყვით რომ თქვენც იცოდეთ ერთ კონკრეტულ. თანაც მე არა ვარ პოლიტიკაში ახლა რომ იცოდეთ. მე თუმეტეს მე ამ ხრივ გახსენილი მაქვს ახლა როგორც პოლიტიკურ პარტიაზე რომ ნაკითხული თავიზუზე და სხვანაირ პასუხს გაგცენით ალბათ. მაგრამ რა თქმა უნდა მე როგორც საქართველოს მოქალაქე ნებისმიერ საქართველოს არათუ საქართველოს მოქალაქესთან ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქესთან ადამიანები უნდა გიყვართ ეს არის პირველი ჩვენი დანიშნულება. ზონდერები ახსენეთ, ბევრი ზონდერი თანამდებობაზეა. ძალიან ბევრი ადამიანს უწევთ ხელს. მაგალითად, ზონდერს პირდაპირ არ მინდა რომ ის სიტყვა ვიხმარო, მაგრამ დასავლეთ საქართველოს მთავარი პროკურორი ავიღოთ, რომელზეც უამრავი სტატია დაგვიწერია ილია ჯავაღანია. ეს არის ადამიანი, რომელიც 2000 ხელს პროკურორია კი ბატონო, რომელიც 2005 წელს ჩამოვიდა უზურპეტში. და სწორედ მისი ხელშეწყობით მოხდა ის, რომ ადამიანებს ჩამოართვეს ქონება და გადააქვემდებინეს სახელმწიფოს. ამის უამრავი მაგალითია, უამრავი მტკიცებულება არსებობს, უამრავი ჩანაწერი არსებობს და ეს ადამიანები ყოფილი მეპაიეები გეცოდინება დღესაც ითხოვენ სამართლს. თუმცა დამარცხენდ რომ ამ საქმის გამოძიებას, როდესაც მართთან მიდის ისევ საქმე, უნებრივია ხელი შეიშლება. ესეთ ფაქტები ჩამთვლოთ და ყველ ძალიან შორს. აა ჩამთვლით კიდე. იმიტომ რომ ჩვენ მოვითხოვოთ ახლა თქვენ მედიის წარმომადგენელი ხართ, მე მოქალაქე ვარ ჩვეულებრივი, მე სიტყვას, ჩემ სიტყვას ფასი აქვს. ეს დაუბით კიდე. ჩვენ ერთად მოვითხოვოთ განმარტება. მე არის ფაქტის გვარი, არის ამის ასული, აი თქვენ როგორც ასახელებთ საკმარისია. Ну прокуратура валдебулия თქვენ პასუხი გაქვთ. კი, როდესაც არჩილი გაქვთ. პროკურორი, ჩვენ ვკითხეთ მას ამის შესახებ და მან გითხრა რომ ჩვენგან გაიგო ამის შესახებ, თუმცა მე ვგეთქვი პროკურატურაზე ზოგადად რომ ეს იყო ძალიან რთული სტრუქტურა, ძალიან დიდი რაოდენობის კადრი შეიცვალა პროკურატურაში დღეს. და მე ვფიქრობ რომ საკმაოდ წარმატებულია. ხო, აი ეს ახლა მოისმინეს და ვალდებულნი არიან. прокуратурис. იგივე პროკურორის ვალდებული არიან და მე დაველოდები განმარტებებს. იგივე უზბეკეთის პროკურორის არჩევნად 2012-ში CIEPS ადგენდა ვინ უნდა წასულიყო და ვის ხუთიანი და შემოეხანდა ეს ჩვენს არქივშიც ინახება. მე კონკრეტულ ფაქტებს გიყვანთ, რომ ვიდეო კადრები არსებობს, რომელიც მტკიცებულებები არსებობს და არ ვამბობთ ვიღაცის მონათხრობს და ვიღაცის მონახულს. ადამიან რომელიც 26 მაისს. ეხლა ბოლო რას ვთქვი თქვენ რომ ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო და ხუთი. წევრი იყო, არა, უბრალოდ ხალხს აშინებდა, იბარებდა პროკურატურაში. ამის ფაქტები გა? ამის ფაქტები ამას გულისხმობ და რაღაც მანქანაში რო საქმეს არჩევდა არჩევნები. თუ კანონს არ გვევდა, თუ კანონს არ გვევდა. რა თქმა უნდა. აი ახლა მინდა რომ გიპასუხოთ რა მოხსენებულობაში. კანონ დარღვევა, სადაც ფიქსირდება. ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო თუ სხვა პარტიის წევრი იყო, რა თქმა უნდა კანონის წინაშე ყველა პასუხი უნდა იყოს, მაგრამ იმ ნიშნით რომ მოდესღაც პარტიული მოძრაობაში არ არქმოთ ამას. ეს აი ესე არივარგებს. თუმცა მე ჩემს დროს არც მალავ და პრივილეგიას ვtildeობდი მინეცა უფრო ახლებისთვის ვინც ებრძოდნენ თქვა და მეორე ნაწილი ვინც შეიძლება გამორჩეული არ იყო კანონ დარღვევით, მაგრამ მაინც იმ სისტემას ემსახურებოდა, თქვა თანაბარი პროფესიის შემთხვევაში. თუმცა რამეც მოე ძართული ადამიანი რომელიც მოღალტეს გიძახოთ და გეძახთ და ესე თქვა თუბინკით მოგო ჩვენ მოდიოდა და ეხა ხედავ რა ძალიან მაღალ თანამდებობაზე და მორალზე მეთანხმები და მეც და მაინტერესებს პასუხი თქვენ შეკითხებზე მეც და მაინტერესებს მე არ მოგს პასუხი მეც და ველოდები და ალბათ რაღაც პასუხს იურეთ მაგრამ ზოგადად დამოკიდებულებას მაინც გეტყოდით იმას რომ ჩვენ უნდა მოახერხოთ შერიგება და უნდა მოახერხოთ მორიგება მათზე ვინც აიღო კარგად შემეკითხეთ იმ მოთხოვნებზე მის გამოდნენ თუ ნავიჯებს გააკეთებენ და ისინი ნაცვლად იმისა რომ ქვეყნის მტრობაში დღეს ესენი ოპონენტები კი არ არიან პოზიციის თავრობის ძალიან ხშირ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის წევრები ქვეყნის ოპონენტებად მოგვივლინებიან და ქვეყნის წარმატებას უშლიან ხელს ძალიან ხშირად ეს არ უნდა ხდებოდეს ოპონენტზე კარგი ჩემშვილოს მე ესე პირველ რიგში ოპონენტი გიყვარდეს შენ ის გაჩვენებს ხოლმე შენ შეცნობებს ის და იმის საფუძველზე შეგვიძლია ხოლმე სწორედ გაიგო და აუცილებლად პატი უნდა შე ოპონენტს მაგრამ ესენი ოპონენტები არ არიან საქმეზე არ ზრუნავენ, ესენი სტილობენ საქმე როგორ გააფუჭონ ძალიან ხშირ შემთხვევაში და ეს სამწუხაროა. და თუ კი შეძლებენ ნაციონალური მოძრაობის წევრები, თუ სხვა პარტიის წევრები, რომ ქვეყნის სამსახურში ჩადგნენ, მე არ მაქვს ფეგობაში რა თქმა უნდა, აუცილებლად პარტია უნდა დატოვა ნაციონალური მოძრაობის ან სხვა პარტია. ნებისმიერი პარტია მათი გემოვნების ღერთმა მოახმაროს. ოღონდაც ქვეყნის სამსახურში და არა ქვეყნის რობაში დახარჯონ მათ საკუთარი ენერგია.